გამარჯობა, დღეს 7 აგვისტოა, ეს ჰეშტეგია და დღევანდელ გადაცემას მე მალხაზ რეხვიაშვილი მაგდა მარუაშვილთან ერთად წავიყვან. მოგესალმებით, რუსეთ საქართველოს 2010 წლის ომიდან დღეს 11 წელი შესრულდა ომში 200-ზე მეტი სამოქალაქო პირი, საქართველოს შეიარაღებული ძალების 130 სამხედრო მოსამსახურე და შინაგან საქმეთა სამინისტროს 19 თანამშრომელი დაიღუპა 2008 წლიდან დღემდე უკვე 11 წელია საკუთარ ქვეყანაში იზოლებით გადაადგილებულ პირად ითვლება 30000 მოქალაქე. როგორ განვითარდა რუსეთ საქართველოს ურთიერთობები ამ დროიდან, რა შეიცვალა, როგორ გავიაზრეთ, როგორია საერთაშორისო მხარდაჭერა ჩვენ მიმართ და როგორი იყო უშუალოდ ომის დღეები? დღეს ჩვენ ამ თემაზე სტუმარი გვეყოლება, სტუმრად გვეყოლება ადამიანი, რომელიც უშუალოდ იღებდა მონაწილეობას 2008 წლის სამხედრო მოქმედებებში, ნიკა შღენტი შემოგვიერთდება. ნიკოლოს, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენთვის და ამ ომში მონაწილე ყველა ადამიანისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თარიღია და რა თქმა უნდა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის ისტორიები, რომლებსაც თქვენ განვისმენთ, ამიტომ ჩვენ გისმენთ პრინციპში და ვისმენთ თქვენს ისტორიას და თქვენი თვალით დანახულ ომს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. უკვე 11 წელი გავიდა ამ ომიდან და 11 წლის წინ აგვისტოს დასაწყისში ესე დაიწყო, ესე რა ვთქვათ, ჩემი ისტორია პირველ რიცხვებში, აგვისტოს პირველ რიცხვებში მე და ჩემი ძმა კიდე რამდენიმე მეგობარი წავედით ხევსურეთში ლაშქრობაში. მაშინ ბარისახოს ზემოთ, ესე რა ვთქვათ, იქით ტელეფონი არ იჭერდა და ვიდრე არ დავბრუნდით, წარმოდგენას არ ქონდა რა ხდებოდა ამ დროს ქვეყანაში. ჩვენ 7 აგვისტოს გადმოვედით ისეთ ადგილას ხევსურეთიდან ბარისახოსთან ახლოს, სადაც ტელეფონი უკვე დაიჭირა და მომივიდა ჩემი მეგობრებისგან ორი მესიჯი. მე 110 ბატალიონში ვიყავ მაშინ, რეზერვისტებში ვირიცხებოდი და ჩემი ჯგუფელებისგან მომივიდა მესიჯი, სადაც ისინი ამბობდნენ ჯარში არ მოდიხარო, მეკითხებოდნენ, მაგ ხსენებაც არ იყო ომის. ცოტა არ იყოს გაუბრაზდი, იმიტომ რომ მაისში იყო ბოლო წრთნები რეზერვისტების და მაისიდან აგვისტომდე ძალიან ცოტა დრო იყო გასული და გაუბრაზდი რა დროს წრთნებია მეტი. მეორე დღეს უკვე ავტობუსის გაჩერებასთან რომ მივედი, გავიგერო ძალიან დაძაბული სიტუაცია, ფაქტიურად ომი არის დაწყებული, რუსეთი არის შემოჭრილი, ძალიან შევშინდი რა თქმა უნდა, როგორც ყველა. და სანამ თბილისამდე ჩამოვედი, ავტობუსშიც და ტელეფონშიც სულ სხვადასხვა ვერსიები ისმოდა ამ ომის შესახებ. ნუ ტელევიზია ერთგან მოსცემდა, ხალხში სხვა ჭორები იყო გავრცელებული, ამ ჭორებს კიდე მიუბრუნდები, დაბრუნდი სახლში და შევეხმიანე ჩემ მეგობრებს, ნაწილი უკვე კომისარიატიდან წასული იყო გორისაკენ, მე ჯერ სახლში, მერე გავემგზავრე კომისარიატში და იქიდან უკვე ვაზიანის სამხედრო ბაზაზე გადაგვიყვანეს. გზაში მოვიდა ცრუ ინფორმაცია, რომ რეზერვისტების ერთ-ერთი ავტობუსი დაიბომბა და არცერთი რეზერვისტი არცერთი არ გადარჩენილა. ეს მე გავიგერო, ეს ტყუილი აღმოჩნდა. ვაზიანში რომ მივედით, ვაზიანის ახლოს ჩამოაგდეს რუსებმა ბომბი, უკვე დაბომბილი იყო ვაზიანი, იქ ავიღეთ ჩვენი შეიარაღება, ნახე ნაცნობი რეზერვისტები და ავიღე ჩემი აღჭურვილობა, დაახლოებით 300-მდე ტყვია დაგვირიგეს და სამხედრო კოლონის ნაწილი ერთ-ერთ ავტობუსში ავეგეთ. იქიდან უკვე საკმაოდ გვიანი იყო, საღამო იყო, ეს ხდება 8 აგვისტოს, როდესაც გორში წავედით. გორში აპირებდით შესვლას, იქ თავური ბრიგადის ბაზაზე უნდა შევსულიყავი, თუმცა ამ დროს იქ უკვე არეულობა იყო დაწყებული, ინფორმაცია მოვიდა, რომ ფოთი დაიბომბა და ახლა გორის ბაზის დაბომბას აპირებენ, ასე რომ წავიყვანეს უშუალოდ ქალაქში და მთელი ქალაქი ჩაბნელებული იყო, ერთადერთი ცენტრალური მოედანი იყო განათებული, სადაც შეკრიბეს ძალიან ბევრი რეზერვისტი. არ იყო თლად კარგი გადაწყვეტილება ჩემი აზრით, იმიტომ რომ ქალაქში ერთადერთი განათებული დიდი მოედანი იყო და იქ ერთ-ერთი დიდი მწვანე ლაქა იყო, ათასობით რეზერვისტი. ნუ ამ ეს მალევე მივხვდით, ჩვენ თვითონ მივხვდით და გავიშალეთ ქალაქში, შემდეგ ვიპოვეთ ჩვენი ნაწილები, ცოტა არეულობა იყო, მაგრამ მაინც ვიპოვეთ ჩვენი ასეულები, ჩვენი ოცეულები და გავნაწილდით ქალაქში. პირადად მე და ჩემ მეგობრებს, მეგობრები გავანაწილეს გორის უნივერსიტეტში, სადაც გავათენეთ ღამე. როგორ გითხრათ, ეხლა ძალიან ცუდი ღამე იყო, რა თქმა უნდა, ომია დაწყებული, გორში ვართ და ფანჯარაში რო ვიყურებოდით, სანათდებოდა განუწყვეტელი სამხედრო მოქმედებების გამო.
თუმცა მაინც იქ ჯგუფელები ამოვშთით, რეზერვის მეგობრები ამოვშთით და დავიწყეთ რაღაცა საუბარი, ხვალ რა ვქნათ, როგორ მოვიქცეთ, როგორ იქნება ყველაფერი. გათენდა 9 აგვისტო და ძირითადი დღის პირველი ნაწილი ისევ გორში ვიყავით, უნივერსიტეტის შენობიდან გადაგვიყვანეს კულტურის სახლის ტერიტორიაზე, იქ შეკრიბეს და ველოდებოდით მომდევნო მითითებებს, მომდევნო ბრძანებებს. ძირითადად იქ ვიყავით უნივერსიტეტელი სტუდენტები, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, რაც მახსოვს ძალიან ბევრი ნაცნობი. და ამ ლოდინისას დაიბომბა რამდენჯერმე გორი, მათ შორის ძალიან ახლო ჩამოვარდა ბომბები თუნორამ კულტურის სახლთან, დაიმსხვრა შუშები, საბედნიეროდ არავინ დაშავებულა რეზერვისტებისგან სერიოზულად და ნაწილი ეხმარებოდა უშუალოდ გორშის ამ დაბომბვისას დაზარალებულ გორელებს. რაც დრო გადიოდა, უფრო და უფრო იმატებდა ქალაქში პანიკა, რადგან ჭორები ვრცელდებოდა ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან ჩქარა ვრცელდებოდა. მაგალითს გეტყვით, მეოთხე ბრიგადა, რომელმაც ერთ-ერთი გამორჩეული სამხედრო ნაწილი იყო, რომელიც 2008 წელს იბრძოდა, მეოთხე ბრიგადაზე მოდიოდა ჭორები, რომ მთლიანი ბრიგადა არის ამოწყვეტილი, ესე რომ ვთქვათ, და შეიძლება 20 კაცამდე თუ არის გადარჩენილი. უბრალოდ რთული იყო ამის დაჯერება, თუმცა ერთ-ერთმა თვითონ მეოთხე ბრიგადის ჯარისკაცმაც გააჟღერა ეგა. მოკლედ ეს ჭორები იყო ერთ-ერთი მთავარი იარაღი და დღემდე რჩება რუსეთის მთავარი იარაღი. რუსეთის პროპაგანდა და ჭორები ახსენეთ თქვენ ახლა, როგორც ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი, რომელსაც ისინი იყენებენ არამარტო საქართველოს წინააღმდეგ პრინციპში, არც უკრაინაში და არც სხვა ქვეყნებში, სხვაგვარად არ მოქმედებენ, ხო? ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ აქ თარიღებზე, არის ხოლმე ძალიან საინტერესო დისკუსია, რომ 8 აგვისტოს უნდა ვისაუბროთ თუ 7 აგვისტოს, მაშინ როცა თქვენც და ჩვენც ვიცით, რომ 8 აგვისტოს შეიძლება ჩვენ რაღაცა საპასუხო იერიშზე გადავედით, მაგრამ იქ მასირებული დაბომბვა გაცილებით ადრე დაიწყო. ამგვარად რუსული პროპაგანდის ირგვლივ რო გითხრა, აი რა გავლენა ქონდა უშუალოდ სამხედრო მოქმედებების დროს ამ რუსულ პროპაგანდას და ამ დროის განმავლობაში, რაც ომიდან გამოვედით, უბრალოდ აქტიური ფაზიდან გამოვედით და რაღაც 11 წელია ეს ვითარება გრძელდება, როგორ შეიცვალა ჩვენი, როგორც სახელმწიფოს მიდგომა, ვისწავლეთ თუ არა ამ პროპაგანდასთან გამკლავება? პროპაგანდას რაც შეეხება, აი როგორც მოგახსენეთ, ომის დროს ძალიან ბევრი ჭორები ვრცელდებოდა. ერთი სიტყვა, რომ აი რომ მომეფიქრებინა იქ უშუალოდ და მეთქვა, რომ თქვათ დაიბომბა კახეთის ერთ-ერთი სოფელი და ყველა ამოწყდა, ეგრევე გავრცელდებოდა. რა თქმა უნდა, მე ამას არ ვიზავ, თუმცა ბევრი აკეთებდა ამას. არ ვიცი საფუძვლები ქონდა ამას თუ არა. Ну, ეს იყო ძალიან აი დემორალიზაციას ახდენდა, როგორც ჯარისკაცების, ასევე ჩვეულებრივი მოსახლეობის. ოდესას ტელევიზია ერთ გადმოსცემდა, რომ არის გარკვეული წინსვლა ქართული ჯარისხვიდან. ამ დროს ჭორები ვრცელდება, რომ პირიქით ქართული ჯარი შეიძლება ითქოს მთლიანად განადგურების პირას არის, ასე რომ ვერ ხვდები რა ხდება. ამ დროს გორი იბომბება, ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, რა თქმა უნდა, საბედნიეროდ აქტიური ფაზა ომის შეწყდა იმავე წლის აგვისტოშივე, თუმცა გრძელდება ინფორმაციული ომი, გრძელდება გატაცებები, ის ტატუნაშვილი აწამეს, მოკლეს, 82-ა მოკლეს, ასე შემდეგ და ეს ტრაგედიები თავისთავად და ახლა ძალიან დიდ ჩემი აზრით, მე არც პოლიტოლოგი ვარ, მე არც სოციალური მეცნიერებების ესე რომ ვთქვათ სპეციალისტი ვარ, მე ვარ ისტორიკოსი, თუმცა რუსეთის მიდგომებს არ ჭირდება განსაკუთრებული განათლება, უმაღლესი განათლება, განსაკუთრებული სპეციალობები. ეს არის მათთვის ძალიან დაბიო, ძალიან, თუმცა ძალიან ეფექტური მეთოდები. დღეს ძალიან გამძაფრებული არის საინფორმაციო ომი და საბედნიეროდ არიან ქართველი მოხალისეები, ესე რომ ვთქვათ, Facebook-ში განსაკუთრებით, ვინც თავის თავზე იღებს კონკრეტული ინფორმაციის გადამოწმებას და უკვე რეალური ინფორმაციის მოწოდებას. აი ეს საინფორმაციო უსაფრთხოების ლეგიონი თუნდაც და კიდე რამდენიმე ესეთი გვერდი, მეხუთე კოლონა საქართველოს და ასე შემდეგ. და დღესდღეობით ძალიან გამძაფრებული არის ეს საინფორმაციო ომი, რესურსები რა თქმა უნდა მთლიანად რუსეთის მხარეს არის, მათ გაცილებით დიდი რესურსები აქვთ. მთელი სახელმწიფო მუშაობს ამაზე, ჩვენთან ძირითადად შეიძლება ითქვას, ეს უფრო აი სამოქალაქო აქტივობებზე არის დამოკიდებული, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. ნიკოლოს, დღემდე ისმის მოსაზრებები და ისმის ასევე სახელმწიფო დონეზე,
დამოკიდებულება, რომ ომი დაიწყო საქართველოს. საინტერესოა, როგორ შეიძლება დაუპირისპირდეთ და როგორ შეიძლება იყოს ალტერნატიული კითხვები, აი ამ მოსაზრების გასაბათილებლად და როგორ შეიძლება იყოს ასევე სახელმწიფოს დამოკიდებულება ყველა ამ ასე ვთქვათ, გამოვლილი წლის შემდეგ, რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს კითხვა აღარ დაისვას. კონტრკითხვები უნდა დაიცვას, სავარაუდოდ, როდესაც ადამიანობს, რომ ომი დაიწყო საქართველოს. რას გულისხმობს ის ამაში? თუ მე ხა როგორც მოგახსენეთ, მე არ ვარ არც იურისტი, მე ვარ ისტორიკოსი, მაგრამ მოდით ვისაუბროთ ესეთ ენაზე. ოფიციალურად არსებობს საქართველო, სახელმწიფო და რუსეთი. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სახელმწიფო ბუნებაში არ არსებობს. სწორედ ცხინვალიდან და მის შემოგარენიდან იბომბებოდა ქართული სოფლები, ქართული დასახლებები იყო მსხვერპლის და ეს ყველაფერი დაფიქსირდა თუნდაც აი ილია უნივერსიტეტის სეისმო სადგურების მიერ. ეს არის ჩვეულებრივი სეისმო სადგურები, რომელიც აფიქსირებს მიწისძვრებს, ხო? და ამ სადგურებმა დააფიქსირა მსხვილ კალიბრიანი ჭურვების გამოყენება საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს კონტროლირებად სოფლებში ფეთქდებოდა მსხვილ კალიბრიანი, იარა რა თქმა უნდა, იყო ნასრული ცხინვალის ესე რომ ვთქვათ სეპარატისტული რეგიონიდან. ამ დროს ჩვენ გადავედით საპასუხო ქმედებაზე, ხო, ჩვენ ვუპასუხეთ. ანუ ოფიციალურად ესე რომ ვთქვათ, ჩვენ ვართ სახელმწიფო. ჩვენ ვუპასუხეთ, მაგრამ ეს მავანმა შეიძლება გამოიყენოს, როგორც აი საქართველოს დაიწყო. მოდი დავსვათ კონტრკითხვები. რა ითვლება ომის დაწყებად? ეგრეთ წოდებული მძინარი ცხინვალის დაბომბა, ხო, საერთოდ სისულელეა, როდესაც თვითონ რუსული არხები ამბობდნენ, რომ ცხინვალიც ოკუპის იყო ბოდიში, ევაკუირებული იყო უკვე ამ დროს, მათ იცოდნენ, რომ ჩვენ ეგრეთ წოდებულ თავდასხმას ვაპირებდნენ, მათ იზრუნეს ცხინვალელებზე და ისინი ქალაქი დაცალეს. ამაზე ისიც მეტყოლებს, რომ ხა რუსეთის ეს მედია, ეს სახელმწიფო მანქანა ვერსად ვერ იყენებს ეგრეთ წოდებული მძინარე ცხინვალელების ესე ვთქვათ გვამეთ. თუ დაუბომბეთ მძინარი ცხინვალი ადგილობრივი შვიდობიანი მოსახლეობა და დიდი მსხვერპლი იყო, რატომ არ არის ამის ვიდეო მასა, რატომ არ არის ამის ფოტო მასა, რასაც რუსეთის ეს სახელმწიფო მანქანა აუცილებლად გამოიყენებდა. ასე რომ მანამდე რამდენიმე დღის განმავლობაში იბომბება ქართული მხარე, არის სხვერპლი, ეს რატომღაც ესე იგი არ ითვლება ომის დაწყებად, მაინდამაინც საპასუხო იერიში, საპასუხო ზომები ითვლება ომის დაწყებად. თვითონ სახელმწიფო ამ შემთხვევაში მე პირადად როგორც ყოფილი რეზერვისტი მე ძალიან წკინს, როდესაც სახელმწიფო პირებისგან მესმის ბრალდებები, რომ ჩვენ დავიწყეთ ომი, ეს ყოველად დაუშვებელი, ყოველად წარმოუდგენელი სრული სისულელეა. ასე რომ აი ესეთ კონტში შეკითხვები ვფიქრობ არის ერთ-ერთი გამოსავალი, რომ ადამიანი, ვინც კონკრეტული მიზნებით ამბობს და აბრალებს ჩვენ სახელმწიფოს აგრესიას, აი ამ კითხვებით უნდა შევიყვანოთ ის ადამიანი ჩიხში და უბრალოდ უნდა გავაჩუმოთ. მე პირადად როგორც რიგითი მოქალაქე ასე ვფიქრობ. ნიკოლოზ, დიდი მადლობა, უნდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და გავიხსენეთ არა მარტო ომის დაწყების პირველი წუთები და საათები, არამედ იმისთვისაც, რომ თქვენი ვერსია შემოგთავაზეთ, თუ როგორი კონტრკითხვები უნდა დაუსვათ ადამიანებს, რომლებიც ჯიუტა დამტკიცებენ, რომ საქართველოს დაიწყო ომი, დაიწყო თავის ტერიტორიაზე. არ ვიცი, მეც ყოველთვის ვცდილობ, რომ ზუსტად იგივე ლოგიკური თანმიმდევრობით და ლოგიკური ჯაჭვით. ანუ მათი ეს განცხადება ყოველად ალოგიკური არის და ასე რომ ლოგიკით უნდა მიუდგეთ, რომ უბრალოდ ისინი განვაიარაღოთ. მე ვარ ყოფილი რეზერვისტი, მე ვარ ამ ქვეყნის რიგითი მოქალაქე, რომელიც ჩემს გამოხატავდა დამერწმუნოთ, ყოფილი ჩემი ასეულის რეზერვისტები და ვფიქრობ ყველა რეზერვისტი ჩემაზე არიან, რომ ომი რა თქმა უნდა დაიწყო რუსეთმა. ოკუპანტი ცოტა არ იყოს ისეთი სიტყვა მეჩვენება, ძალიან მსუბუქი სიტყვა, რუსეთი არის ჩვეულებრივი დამპყრობელი, რომელმაც განახორციელა ინტერვენცია საქართველოში, ბოლო ინტერვენცია 2008 წელს, თორე მანამდე რა თქმა უნდა ამ წლები ითვლის მათ შემოჭრას და მათ აგრესიას. დიდი მადლობა. როგორც ვატყობთ, არც გამოირჩევა სურვილით, რომ გაჩერდეს, ხო? დიდი მადლობა ნიკოლოზ. ნიკოლოზ ჟღენტი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ საუბრობდით 2008 წლის 7 აგვისტოზე, 11 წელი გავიდა შეიძლება ითქვას ომის დაწყებიდან.
შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ და უნდა ვისაუბროთ იმ ადამიანზე, რომელმაც მიუსაფარ ცხოველთა მოვლა აქცია თავის ერთ-ერთ მთავარ საზრუნავად, ყოველდღიურობად და პრიორიტეტად. საოცარ ადამიანს ეწვიეთ ჩვენი გადამღები ჯგუფი ხაშურის მუნიციპალიტეტში, ოსიაურის სამხედრო ბაზას რომ გაცდები, ხელმარჯვნივ 8 კილომეტრი არის ცენტრალური მაგისტრალიდან სოფელი წრომი დედაღვთისას მონასტერი, მამა სებასტიანე იქნება ჩვენი სიუჟეტის გმირი და შეგვიძლია ნახოთ ეს ვიდეო. ჩეტობდი სადა? კუჩი ფინაში. აიმუნ. სევით მიჩერჩეტოს და. არ გამოხედეთ. მე გადმოვედი აქ 2012 წელს. ისეთ მანამდე სხვა მონასტრებში ვიყავი ხოლმე, ძამისხეობაში ვიყავი. 2012-ში გადმოვედი და დავიწყეთ ნელა ეს ტრაზრის ნანგრევი იყო და ნელა ავაშე. მე 8 წელია უკვე რა, რაც აქა ვარ. ძაღლები ხლა სულ მყავდა ხოლმე აქ რაც ავარ სულ მყავდა, მაგრამ მანამდე სულ შენებლობები მქონდა ეს ტაძარი, მესამე ტაძარი არის რა საოში. კიდე ამის გარდა ორი მაქვს აშენებული და ამდენი არ მყოლია, მაგრამ 10 ძაღლი მყავდა ხოლმე და ეს ძირითადად შარშან მოიყვანე რა ეს ავანტყოფის ძაღლები და კუჩიდან რა. ეხლა შემორაგული გვაქვს 100 კვადრატი და ეხლა ვაშენებთ 10-15 დიჩენობას კაპიტალურს. ამბულატორია იქნება ძაღლებისთვის და ყველაფერი რაც საჭირო არის რა. ვანა და ყველაფერი რაც. ძალიან ერთგული არის ძაღლი. ერთგული არის ადამიანების მიმართ. მერე მეორე ქუჩაში კიდე ძალიან ცოდოა, ჯავრიც, შეიძლება ჯავრით მოკვდეს ძაღლი. აი პატრონმა რო დატოვო, შეიძლება მოკვდეს დარტით. იმიტომ რომ აი ჯავრობს რა, პატრონი არასდროს არ დაავიწყდება. ეხლა ესენი კი არიან ჩემთან კარგად, მაგრამ ის თავის პატრონი მაინც ახსოვს თამათ. ცუდია ის არის, რომ ხალხი უშვებენ, აი თავიანთ გაზიზავს, ქუჩებში უშვებენ, ლეკვებს უშვებენ. ცოდოები არიან, ლეკვით უმეტეს ლეკვი და ჯიშიანი ძაღლი ყველაზე ცოდოა არის ქუჩაში. იმიტომ რომ დაღუპვისთვის არის განწირული რა, ეხლა უმეტესობა ყველა სხვა ვერ შევიფარებ თუ ათ, ეხლა მე რამდენიმე მოვიყვანე, მაგრამ სავსეა ქუჩა ძაღლებით. თუ გინდ ხაშური ავიღოთ და უფრო დიდი რაიონები კიდე ხო საერთოდ. ა ეს მოტეხილი ქონდა ამას და ეხლა ურჩება, სულ მოტეხა. თაბაშირში მქონდა და ეხლა ურჩება უკვე. პეპო რა გინდა? პეპო. პეპო რა გინდა? პეპო. სამ პეპა რა გინდა? რა გინდა სამ პეპა რო კიდე ბატონო. ბიჭი ბიჭი ბიჭი. გამოდი აქ სმარ. დორა. დამეც საჭო. პირველ რიგში მინდა თქო ხალხს რომ აი ამ თავიანთ გაზდილ ძაღლებს ქუჩაში ნუ გამოუშვებენ, იმიტომ რომ მე ეს ძაღლები ისე ვიმათ უქმნის პრობლემას და მე ის ზუსტად ის ხალხი ლაპარაკობს ისე ვინც უშვებს ამ ძაღლებს რომ აი ძაღლებით არის ხალხზე ქუჩა. ქუჩაში ის ძაღლი თავისით ხო არა ამოდის, ხო ხალხმა გამოუშვა. აი ეს არ უნდა გამოუშვა, რომ აი უსაფრთხო თუ იყოს. შეიძლება მე მშიერი ძაღლი რომელიც ქუჩაში არის მშიერი ადამიანი ცევენ ის აგრესიული რო გახდეს ეს გამორიცხული არ არის და ხალხზე გაიწიოს და ისევ ხალხი ზარალდება. ისევ ხალხი ზარალდება ხალხის არასწორი საქციელით. აი ვინც ესენი ქუჩაში გამოუშა და პირველ რიგში უნდა გაითვალისწინონ წინასწარო რომ ეს ძაღლები არ აიყვანონ. აი აყავს ბავშვების სათამაშოდ ლეკვები. ეს ლეკვი რო გაიზდება, მე უკვე ვეღარ გუობენ ოჯახში. არ უნდა და ლეკვი სათამაშო არ არის. ბავშვს უნდა უყიდონ სათამაშო. მე მინდა მიმართო ყველას, რომ ბავშვს უყიდეთ სათამაშო და ითამაშოს იმ სათამაშო და ლეკვი არ არის სათამაშო, ის არის სოციალური არსება. ერთად Facebook მეგობრები, ჩემი ახლობლები, ნათესავები, ცოტას მილარებს მირიცხავენ თითოეულს და რაღაც ცოტა რაღაცას მაგით ვაკეთებ რა. ჩემთვის ვიკლებ და ამ ძაღლებს, ოგი საჭველს ვიგზანის ძაღლებისთვის, ოგი ხან ზამთარში უფრო ძლებს უზიდა ვაზრიდან, ისემი გროვებენ უფასოდ და ვაჭმემ რა ამ ძაღლებს რა. ყმარო ჩაუტრიეს ჭოპორტში. იყო ტელევიზიითაც ეს. აი ეხლა შეუხორც და როგორც ამოტრიალებული აქ ხო?
ხო, თავიდან ტუშონკებს ვაჭრობდი და ძალიან ბევრი ძაღლია კიდე გადასარჩენი და წერენ, მაგრამ ყველა ძაღლს მე ვერ შევიფარებ. სიკვდილისთვის განწერული ძაღლები მომყავს და ეხლა პატრონებიც მეუბნებიან რომ აი ძაღლს ვეღარ ვულით და ესა და ეს ასე ძაღლებს ვერ ვიფარებ. თავშესაფარი არის აუცილებელი ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა რაიონში აუცილებელია თავშესაფარი, მაგრამ ეს თავშესაფრები უმეტესობა მუნიციპალური თავშესაფრები არ კონტროლდება და ცოდი სიტუაციები არის, არ აკეთებენ იმას რაც ევალებათ. ის კასტრაციას, სტერილიზაციას არ უკეთებენ ძაღლებს და პატარა ხან აჩერებენ და ისევ ზოგი გაურკვეველ მიმართულებით მიყავს ძაღლები და არ კონტროლდება რა. ეს უნდა გაკონტროლდეს პირველ რიგში, ვიღაცამ უნდა აიღოს ეს პასუხისგებლობა ამ თავრობამ, რომ ეს მუნიციპალური თავშესაფრები, ეს ფული, ეს ხალხიდან, ეს რაიონის ფული იხარჯება, ხალხის ფული იხარჯება იმ მუნიციპალურ თავშესაფრებში და ეს ფული აი ესე უკმათ არ უნდა იფანტებოდეს. მე მოუწოდებ, რომ აიყვანონ ეს ქუჩის ძაღლები, თვითონ ოჯახმა, თვითონ ძაღლს რომ მაინც მიხედოს. აი უბრალო ნებისმიერ თვითონ ძაღლს რომ აიყვანოს, ეს მადლი არის იმათვისაც კარგია, ძაღლისთვისაც კარგია და ის ფულიც არ დაეხარჯებათ იმ ძვირადღირებულ ძაღლებში, ძვირადღირებული მედიკამენტები და ის. მე მატოვული ამ ძაღლებს და მაინც ვერ შევიფარებ ახლა, ძალიან ბევრ ძაღლს ვერ ხო ვერ მოვული მატო. ცუკა, ცუკა! როგორც მამა სებასტიანემ თქვა, კიდევ ძალიან ბევრი ძაღლია მოსავლელი და კიდევ ძალიან ბევრ ძაღლს სჭირდება ჩვენი ზრუნვა, ჩვენი მხარდაჭერა, ასე რომ ვთქვათ. და რა თქმა უნდა, დავტოვოთ ქუჩაში ძაღლები. კი, და მე მოუწოდა როგორც ოჯახებს, რომ შეძლონ და თვითონ ძაღლი მაინც შეიფარონ, ასევე ადგილობრივ თვითმმართველობას, რომ დაეხმარონ მათ ამ ძალიან კარგი საქმის კეთებაში. ჩვენ შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. ვისაუბროთ ჰიმალაის მთებში მდებარე ქაშმირის რეგიონზე, რომელიც ორი სახელმწიფოს, ინდოეთისა და პაკისტანის სადაო ტერიტორია უკვეწლებია და ის ბოლო დღეების განმავლობაში ისევ მოექცა მოვლენების ეპიცენტრში. ინდოეთის მთავრობამ ამჯერად ქვეყნის კონსტიტუციის 370-მე მუხლი გააუქმა. ამ მუხლის მიხედვით ქაშმირისა და ჯამუს რეგიონებს ავტონომიური სტატუსი ჰქონდათ მინიჭებული. ინდოეთის ხელისუფლებამ ასევე შინაპატიმრობა მიუსაჯა ქაშმირის რეგიონში მცხოვრებ პოლიტიკურ ლიდერებს. ამასთან უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქაშმირი არის ერთ-ერთი ყველაზე მილიტარიზებული რეგიონი ინდოეთში და ამასთან ერთად დაიწყო დამატებით კიდევ ჯარის შეყვანა, აიკრძალა სკოლების, აღარ მუშაობს სკოლები, უნივერსიტეტები, მაღაზიები. მოკლედ ძალიან რთული ვითარება, აიკრძალა გადაადგილება საჯარო ადგილებში და ასე შემდეგ. რა საფრთხის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს რეგიონი, მითხოთეს თუ გავითვალისწინებთ, რომ პაკისტანის და ინდოეთის ბირთვული სახელმწიფოებია. მკვლევარი, ინდოეთის უახლესი ისტორიის სპეციალისტი და ჯავაჰარლალ ნერუს სახელობის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული მაია ბარქაია იქნება ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ინდოეთში განვითარებულ მოვლენებზე. გამარჯობა, გესმით ჩვენი. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და პრინციპში სანამ დავიწყებდეთ უშუალოდ ბოლოს განვითარებულ მოვლენებზე საუბარს, მანამდე გავიხსენოთ რა ხდებოდა ინდოეთის მიერ დამოუკიდებლობის მოპოვების პერიოდში, როდესაც გადაწყდა ტერიტორიების გადანაწილება პაკისტანს, ინდოეთსა და მაშინვე გადაწყდა ქაშმირის რეგიონის სტატუსიც. დიახ, მადლობა დაინტერესებისთვის და მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება ქაშმირის კონფლიქტს, სწორია რომ დავიწყოთ მართლაც ისტორიით, თუ რა მოხდა, თუმცა იმისათვის რომ გავიგოთ თუ რა ხდება დღეს ქაშმირში, მინიმუმ ორი საკითხი უნდა განვიხილოთ. ერთი, უშუალოდ ქაშმირის კონფლიქტის დინამიკა და რა ხდებოდა მის გარშემო და მეორე, ინდოეთში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, იმიტომ რომ ესეც უშუალოდ გადაჯაჭულია ქაშმირის კონფლიქტთან და მის ესკალაციასთან. ახლა რაც შეეხება თქვენ კითხვას, 1947 წელს რა მოხდა, ხო? რა მოხდა იმ დროს, როდესაც ინდოეთმა მოიპოვა დამოუკიდებლობა და ბრიტანეთის ინდოეთი, თქვენიც რომ ინდოეთი იყო კოლონია ბრიტანეთის და ამ ტერიტორიაზე, ბრიტანეთის ინდოეთის ტერიტორიაზე აღმოცენდა ორი სახელმწიფო, პაკისტანი და ინდოეთი. შემდგომ უკვე 71 წელს ომის შემდგომ პაკისტანი, დასავლეთ პაკისტანი დარჩა პაკისტანი და აღმოსავლეთ პაკისტანის ადგილას აღმოცენდა ბანგლადეში სახელმწიფო. და აი ეს 47 წლის გაყოფა იყო საკვანძო მოვლენა, რომელსაც გადაწყვიტა მათ შორის ქაშმირის ბედი. ქაშმირი იყო ამ დროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამთავრო, ინდოეთში 500 მეტი სამთავრო იყო და ამ სამთავროებს უნდა გადაეწყვიტათ სად უნდათ მათ, ინდოეთთან თუ პაკისტანთან.
თუმცა საქმე ესე მარტივადაც არის ხო, იმიტომ რომ ინდოეთში იყო განმათავისუფლებელი ეროვნული მოძრაობა და პარტია ინდოეთის ეროვნული კონგრესი, რომელსაც სათავეში ედგა ნეჰრუ და მათი იდეოლოგია ასევე იყო მაჰათმა განდი და მეორე მხრივ იყო მუსლიმთა ლიგა, რომელსაც სათავეში ედგა მუჰამედ ალი ჯინა, რომელიც თვლიდა, რომ მუსლიმებს ინდუისტებით დომინირებულ ქვეყანაში მუსლიმები ვერ მოახერხებდნენ საკუთარი სამოქალაქო უფლებების სრულად განხორციელებას. ის მოითხოვდა ცალკე სახელმწიფოს. ამ ორ მოწინავე, ასე ვთქვათ, ძალასთან ერთად, რა თქმა უნდა, ყალიბდება ასევე სხვა ძალები და ერთ-ერთი იყო RSS-ი, რომელიც არის ორგანიზაცია, რომელიც დგას დღევანდელი მართველი პარტიის უკან იდეაში. ეს RSS-ი არის ორგანიზაცია, რომელიც დაარსა 1925 წელს და მისი იდეოლოგი სავარკარი იყო შთაგონებული ანტიისლამური სენტიმენტებით და მათ შორის ნაცისტური იდეოლოგიით უკვე 20-იან წლებში. და ეს არის იდეოლოგია ჰინდუტვა, რომელიც განსხვავდება ინდუიზმისგან, ანუ ორი სხვადასხვა რამეა ინდუიზმი და ჰინდუტვა, თუმცა ისინი ახდენენ მობილიზებას აი ამ ინდუისტური სიმბოლოების და იმისათვის, რომ გაჩვენოთ თუ რითი განსხვავდება, მაგალითად მოვიყვან მაგალითს მაჰათმა განდის, რომელიც ასევე ინდუისტური სიმბოლოებს იყენებდა და ინდუისტური პრინციპები და ღირებულებები იყო მისი პოლიტიკის საყრდენი, თუმცა ის იყო მიმართავდა არაძალადობრივ პოლიტიკას დაუმორჩილებელ ბრძოლაში. მაშინ როდესაც ეს RSS-ი და სავარკარი მოიხმობდნენ ძალადობას და თუნდაც ძალადობის ლეგიტიმაციის წყარო ხედავდნენ ვედებს და ინდუიზმს. კარი ათეისტი იყო და ესეც მეტყოლებს იმ ფაქტზე, რომ აქ რელიგიაზე უფრო რელიგიის ინსტრუმენტალიზებასთან გვაქვს საქმე და ეს არის იდეოლოგია, რომელიც ცდილობს ინდუისტური უმრავლესობის პოლიტიკური და კულტურული ჰეგემონია დაამყაროს. მაგრამ ეს არის რაღაც ესეთი პოლიტიკური კონტექსტი და აი ამ პირობებში ქაშმირი, რომელიც არის სამთავრო, მას თხოვენ აირჩიოს მხარე ინდოეთი თუ პაკისტანი. ქაშმირი აქვე ერთი ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქაშმირს მაშინ მართავდა მაჰარაჯა ჰარი სინქი, მაგრამ ეს ჰარი სინქი იყო არამუსლიმი და როგორ ჩაუვარდათ ამ მაჰარაჯებს ქაშმირი ხელში, ასევე საინტერესოა 1945-46 წლებში, როდესაც ინდოეთის კამპანიას და სიქებს შორის იყო ბრძოლა, ფულადი გარიგების შედეგად ინგლისელებმა ინდოეთის კომპანიამ ქაშმირი გადასცა აი ამ სინქების დინასტიას. მოკლედ ეს ჰარი სინქი, არამუსლიმი პოლიტიკური ელიტა, მართავდა მუსულმანი ქაშმირელების ბედს და განსაზღვრავდა მათ პოლიტიკურ მომავალს. აქედან გამომდინარე, ჰარი სინქმა ჯერ გადაწყვიტა, რომ მათ სურდათ დამოუკიდებლობა და ქაშმირს უნდა ჰქონოდა თვითგამორკვევის უფლება. ესეც მოხდა 1947 წელს 15 აგვისტოს ინდოეთმა გამოაცხადა დამოუკიდებლობა, მაგრამ მალევე ქაშმირში შეიჭრა პაკისტანიდან პუშტუნები. ეს არის ესე ტომი, რის შედეგადაც ჰარი სინქმა დახმარება სთხოვა ინდოეთს. ინდოეთმა დახმარების პირობა იმ აღუთქვა იმ შემთხვევაში, თუ კი ის ქაშმირი მოაწერდა ხელს ინდოეთთან შეერთებას და ესეც მოხდა. ქაოტენო, ცოტა ისეთ ჩახლართული ისტორიაა, განსაკუთრებით ისეთი ყურისთვის, რომელიც არ არის ამ თემის კვლევარი, ხო, როგორც არც ჩვენი წამყვანები, არც ჩვენი მაყურებელი. ამიტომ თავარი კითხვა რომ დავსვათ, აი დღეს და თქვათ ამ ვითარებაში რატომ გააუქმა ინდოეთმა 360 მუხლი კონსტიტუციის, რა იყო თქვათ ამ მოვლენების წინსწრები, რამ გამოიწვია მოკლედ აი ეს მოვლენა ამ სიტუაციაში და ამ ვითარებაში და რატომ ცდილობს ზოგადად ინდოეთი შექმნას ახალი კოლონია, მითუმეტეს მაშინ როდესაც ვიცით რომ თავად თავად 360 მუხლი იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს არსებობს, იყო უკვე შინაარსისგან დაცლილი. იმიტომ რომ როდესაც 1947 წელს ქაშმირმა მოიპოვა ეს ავტონომიური სტატუსი და განსაკუთრებული უფლებები, აქ მას ჰქონდა თითქმის ყველაფრის უფლება, მას ჰყავდათ პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, კონსტიტუცია, პარლამენტი და ერთადერთი, რასაც ინდოეთი აკონტროლებდა, ეს იყო საგარეო ურთიერთობები, ტელეკომუნიკაცია და უსაფრთხოება. თუმცა 60-იან წლებში, 65 წელს ისევ იყო ომი ინდოეთსა და პაკისტანს შორის,
ეს უფლე ეს შინაარსი ფაქტიურად ესე ვთქვათ, დაიცალა დიდწილად, იმიტომ რომ პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის რაცლად დანიშნეს მინისტრი და მოხდა ცენტრალიზება მართველობის. თუმცა მაინც შემორჩა კაშმირს რაღაც ეს სტატუსი და ეს იმითაც გამოიხატება, რომ იქ არიან მუდმივ მაცხოვრებლები და ვთქვათ, ინდოეთის სხვა მოქალაქეებს არ შეუძლიათ იქ მიწისყიდვა. და ბევრ სხვა, ესე ვთქვათ, ფაქტორთანაც იყო დაკავშირებული. 80-იან წლებში იყო ინდოეთში ზოგადად ეკონომიკური კრიზისი და ამ დროსაც ქაშმირელები, როდესაც გამოდიოდნენ, ინდოეთის ხელისუფლება პასუხობდა ძალადობრივად და რამაც ისევ გააღვივა ეს ეროვნული თვითშეგნება და ეროვნული მოძრაობები. შემდეგ 87 წელს გააყალბეს არჩევნები, რამაც გადაუწურა ყველა იმედი ქაშმირელებს იმისათვის, რომ არჩევნების გზით და დემოკრატიულად შეეცვალათ რაიმე და წარმოიშვა, ასე ვთქვათ, მებრძოლი პარტიზანული ჯგუფები, რომლებიც დღესაც მოქმედებენ. და ერთ-ერთი, ანუ ორი ჯგუფი იყო, ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნო. ერთია, რომელიც მოითხოვდა ქაშმირის დამოუკიდებლობას, ქაშმირის განმათავისუფლებელი ფრონტი, და მეორეა ჰიზბულა მუჯაჰიდინი, ძირითადად წამყვანი ჯგუფი, რომელიც იყო პროპაკისტანური იმ პერიოდში. მაგრამ ეს ჯგუფები დღემდე აქტიურობენ და ბოლოს უკვე 2010 წელს იყო ესკალაცია, ნუ ეხა არ დავწრულმანდები, რადგან დროც არ აქვს, და 2016 წელს, მას შემდეგ რაც დღევანდელი მართველი პარტია BJP არის 2014 წლიდან მართველი პარტია, 2016 წელს მოკლეს ამ ჰიზბულა მუჯაჰიდინის ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი ლიდერი, ახალგაზრდა 21 წლის ბურჰან ვადნი, რომლის დასაფლავებაზეც მასობრივად გამოვიდნენ ქაშმირელები და ჰქონდა ესეთი მასობრივი გამოხმაურება, რის შემდეგაც უწყვეტად მიმდინარეობდა დაპირისპირება სამოქალაქო პირებსა და ინდოეთის ხელისუფლებას შორის. და როგორც იცით, ინდოეთის სადღაც 500,000-დან, ზოგიერთ მონაცემებით 700,000-ამდე შეიარაღებული ძალებია განლაგებული ქაშმირში. და ბოლოს 2019 წელს იყო კიდევ ეს შეტაკება პაკისტანთან. და ეხა ესეთი პირობებია, რომ ეს ავტონომიური სტატუსი ჯერ კიდევ BJP-ს მთავრობა, როდესაც იყო 99-2004 წელს, მას სურდა ამის გაუქმება მაშინაც, მაგრამ ვერ შეძლო, იმიტომ რომ მაშინ ისინი იყვნენ კოალიციაში სხვა 15-მეტ პარტიასთან ერთად. მაგრამ ეხლა უკვე 2019 წელს BJP-ს პარტია და პრემიერ-მინისტრი ნარენდრა მოდი მოვიდნენ მაისში სრული უმრავლესობით, 553-დან 303 ადგილი მოიპოვეს პარლამენტში და შედეგად მათ აქვს სრული, ასე ვთქვათ, ძალაუფლება იმისათვის, რომ ეს შეცვალონ, თუმცა არადემოკრატიულად და მხოლოდ პრეზიდენტის ბრძანებით და ზედა პალატის, ასე ვთქვათ, დამოწმებით მათ გაუქმეს ეს 363 მუხლი, რაც აძლევს შესაძლებლობას ინდოეთს ქაშმირში, ასე ვთქვათ, მისი ტოტალური კონტროლი კიდევ უფრო გააფართოვოს და გააავრცელოს. მოკლედ, არც ინდოეთში არ ერიდება მართველი პარტია კონსტიტუციის გადაკეთებას თავისი სურვილის მიხედვით. ერთი კითხვა კიდევ მინდა რომ მოვასწრო თქვენთან, დრო ცოტა რჩება, მაგრამ აუცილებლად უნდა ვიკითხოთ შესაძლო განვითარებაზე მოვლენების, იმიტომ რომ გადაცემის ამ თემის დასაწყისში ჩვენ ვახსენეთ, რომ ორივე ინდოეთის და პაკისტანის არიან ბირთული იარაღის მფლობელი სახელმწიფოები და რაღაცა ფართომასშტაბიან სრული სახის ომს შეიძლება მათ შორის ნაკლებად ველოდოთ, მაგრამ რა ბედი ელის თავად ქაშმირს, ხო, თუ ის პოლიგონად გადაიქცევა და რა როლი შეიძლება ითამაშოს საერთაშორისო საზოგადოებამ ამ პროცესებში, იმიტომ რომ ჩვენ მათ შორის, როცა ამ გადაცემას საუბრობდით, ვახსენებდით პოსტკოლონიალისტური აღმოსავლური სახელმწიფოებისადმი დასავლეთის ნაკლებ ინტერესს, ხშირად ხდება ხოლმე, რომ ობიექტივებს მიღმაგრჩება ასეთი ამბები. შესაბამისად, რა შეიძლება, რა განვითარება შეიძლება ჰპოვოს ამ მოვლენებმა? და რატომ უნდა ვიცოდეთ, რატომ უნდა ფლობდეთ ინფორმაციას ამ თემის შესახებ, რატომ არის საინტერესო ზოგადად ეს საკითხი? აჰა. დიახ, მომავალზე საუბარი ალბათ რთული იქნება. თუმცა რაც შეეხება ამ დინამიკას და საერთაშორისო დონეზე ამ საკითხის განხილვას, ამ შემთხვევაში განსხვავებული მოცემულობაა, იმიტომ რომ ქაშმირი ყოველთვის იყო პოლიგონი, ხო, ინდოეთის და პაკისტანის დაპირისპირების 57 წლიდან მოყოლებული. თუმცა ეს და ყოველთვის, როდესაც ხდებოდა, ასე ვთქვათ, შევიწროება ქაშმირის უფლებების, ყოველთვის შემდეგ კვლავ ხდებოდა აღორძინება ეროვნული მოძრაობების და მეამბოხეების. თუმცა ამ შემთხვევაში განსხვავება ისაა, რომ ინდოეთი ქაშმირს განიხილავს როგორც შიდა ინდოეთის საქმეს,
მაშროდესაც პაკისტანი ცდილობს და განიხილავს ამ საკითხს როგორც ინდოეთსა და პაკისტანს შორის არსებულ უთანხმოების საკითხს, რომელშიც საერთაშორისო საზოგადოებაც უნდა ჩაერიოს, რათა ეს საკითხი მოგვარდეს და დარეგულირდეს. განსხვავება ეს არის აი ამ ორი ქვეყნის მიდგომა შორის და ფაქტიურად 70-იან წლებიდან ესე ხდებოდა, თუმცა ეს დაძაბულობა თქვა 99 წელს, როდესაც მოხდა ფაქტიურად ბირთვულ ომში გადაიზარდა. აი, გოდიშნაა დაახლოებით 1 წუთი გვაქვს დარჩენილი და რო ჩაატიო. უბრალოდ ამ შემთხვევაში მაინც შედარებით ოპტიმისტურად ვარ განწყობილი იმ ხრივ, რომ ბირთვულ ომში არ გაიზარდება და შეშენ განსხვავებით წინა პერიოდებისგან 99 წლისგან, იმიტომ რომ პაკისტანში ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი რად არის შედარებით უფრო მშვიდობის მოყვარე და უფრო ესე ვთქვათ პროგრესული პოლიტიკის მომხრე ლიდერი, რომელიც მშვიდობის შესტატეს 2019 წელს ჩამოგდებული პილოტიც დაუბრუნა ინდოეთს, აქედან გამომდინარე მგონია რომ უფრო ასე ვთქვათ შესაძლებლობა არის დიალოგის და საკითხის დარეგულირების საერთაშორისო დონეზეც. დიდი მადლობა ამ საუბრისთვის. იმედია შემდგომში ვისაუბრებთ იმაზე, როგორ მოახერხეს შვიდობიანად ამ კონფლიქტის მოგვარება ინდოეთმა, პაკისტანმა და ქაშმირის აწ უკვე აღარ ავტონომიურმა ოლქმა. ამ კვლევარი მაია ბარქაი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაიას ვემშვიდობებით და ჩვენს მაყურებელსაც ვემშვიდობებით. ხვალ დავბრუნდებით 8 აგვისტოს, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ რუსეთ საქართველოს 2008 წლის ომის შესახებ. დავუმატებთ ახალ ჰეშტეგებს, გელოდებით, ხვალ შევხვდებით ეთერში 19:00-ზე. დროებით. კარგად გძანდებით.